сотрудничество между Восточным и Северным образованием. Thank you very much. Начало, поддержку, Laparak ერთ-ერთი ინოვაციური კურსის პროექტებზე. Რეთი დიმედი მაქრომ პრაქტიკული შედეგი რომელიც მიიღება კონფერენციაზე შემდგომში გასაზღვრავს იმ მიმართულებებს, რომელთაც დაფინანსდება ევროკავშირის გრანტები მეცნიერების მიმართულებით. ძალიან მნიშვნელოვანი ამგვარი კონფერენციების ორგანიზება როგორც ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს მეზობელ ქვეყნებში ამ მეცნიერების განვითარებისათვის და ეს კონფერენცია მიზნად ისახავს სამხრეთ კავკასიის, ცენტრალური აზიის და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების პოლიტიკის სინქრონიზებას ერთმანეთს შორის მეცნიერების სფეროში.